წარმატებული და მის დატოვება მარტო არ შეიძლება პერიმეტრზე. გავიდა ეს კარგი გადაცემა და მატ ალვის რო გავა მაკნილი, ვონსი, გრანტი და გულიავა მასპინძელთა ხუთეული. მეცხრე უკვე 6-დან 5 ჩაგდებული. უფრო სწორად 4-დან 3 ჩააგდო, თუ სწორად მახსოვს. აი ეს კი ზუსტია მდიდრობაში. თომასმა დვალიშვილი, შოუ. დვალიშვილი, კარგი გადაცემა, ვერ ჩააგდო მარტივი პოზიციიდან. ენდვანი აქ თომასმა და საპასუხოდ ენდვანი. მას და მაკლალი აქვს მხოლოდ და მხოლოდ. წულეისკირი როგავა პერიმეტრზე ვონსი არის, თუმცა მოიძებნა მაკლილი, გაუშვა სამიანი ჩააგდო. ძალიან კარგი. 10 მოხსნა აქვს დაცვაში გურჯაანს და 11 აქვს შეტევაში მოხსნა ბათუმს. და მაკლილი ძალიან კარგი მონაკვეთი აქვს მაკის და როგავა. გულიავა ზონში ლაკიმი პერიმეტრზე გაუშვა სამიანი არ ვარდება. აბა ტომასი ოთხი ქულა ჩაიჭერა. მოიპოვა. სალადესაც მომატებული აქვს. და აქ ლაკიმის საპასუხო ორქულიანი. ბოლო შეტევა დასროლა მათი იყო. მაკლილი შევიდა და 2+1. 26 ქულა სხვაობა. თამაშიდან მაინც ცუდი პროცენტი აქვს მას. შენტი. აბა მაკლილი კარგიც მოძრაობა იყო და ჩააგდო.